Майамиши Пиапсис Оскара Цотебул уцрави конебис мсофлио даджилдоебазе Батуми стадионма саджаро инфраструктури саерташорисо джилдо моипова. Аджарис мтаурубис тамждомарес призи Пиапсис президентма гадаса. Руса Шелия гвирцдеба Майамидан да даджилдоебис деталебс гавгвацхнобс. Соцотахнис индасулда Майамиши Пиапсис ყოველწლიური დაჯილდოება, სადაც გამართდა მოლოდინი და ბათუმის სტადიონმა მიიღო საჯარო ინფრასტრუქტურის საერთაშორისო ჯილდო. Пиапსი გახლავთ მსოფლიოში ერთ-ერთი ყველაზე ავტორიტეტული ღონისძიება, რომელსაც Wall Street Journal-მა უწოდა უძრავი ქონების ოსკარების დაჯილდოება. მნიშვნელოვანია, რომ ამ ღონისძიებას ესწრებოდა 30-ზე მეტი ქვეყნის წარმომადგენელი, მათ შორის როგორც ოფიციალური პირები, ასევე კერძო სექტორის წარმომადგენლები. ამიტომ ორმაგად მნიშვნელოვანია, რომ მსგავს პლატფორმაზე ასეთი მაღალი ჯილდო გადაეცა ქართულ დელეგაციას. Ძალიან სასიამოვნო და საამაყოა, რომ ბათუმმა მიიღო ეს პრესტიჟული ჯილდო საჯარო ინფრასტრუქტურის კატეგორიაში, ჩვენი სტადიონი, რომელიც ყველას ძალიან მოგწონს და რომლითაც ყველა ერთად ვამაყობთ, ამ ძალიან დიდ არენაზე კიდევ ერთხელ შეფასდა როგორც ერთ-ერთი საუკეთესო არქიტექტურული და საჯარო ინფრასტრუქტურული პროექტი. რა თქმა უნდა, ეს ძალიან საპატიო და საპასუხისგებლოა. ამავე დროს არის ძალიან დიდი მოტივი და სტიმული, რომ კიდევ უფრო მეტი ეფექტური, კიდევ უფრო მეტი ლამაზი მშენებლობა განვახორციელოთ. Ჩვენ ასევე ვესაუბრეთ ფიაფსის პრეზიდენტს, რომელმაც განაცხადა, რომ მსგავსი მასშტაბის ღონისძიებაში არათუ ჯილდოს მიიღება, უკვე მონაწილეობა ნიშნავს საქართველოს აჭარის რეგიონის აღიარებას. მისი განცხადებით, ის მომავალში ელოდება საქართველოდან მსგავსი მასშტაბის პროექტების წარდგენას. Ჩვენ ყოველწლიურად ვავლენთ განსაკუთრებულ გამორჩეულ და ინოვაციურ პროექტებს მთელი მსოფლიოდან. ყოველწლიურ ღონისძიებებში ჩვენ ვიწვევთ ყველაზე პროგრესულ და ინოვაციურ პროექტებს, რომლებსაც წვლილიში აქვთ უკეთესი მსოფლიოს მშენებლობაში. დღეს საქართველოს ღონისძიების ფოკუსში გახლდათ, რადგან ბათუმის სტადიონი ნამდვილად წარმოადგენს ყველასთვის დასამახსოვრებელ პროექტს. დღეს ძალიან ვამაყობთ საქართველოს მიღწევით. თქვენ გვაძლევთ მაგალითს თქვენი განვითარების სურვილი ლითა და დინამიკით. მიხარია, რომ დღეს საქართველოს ამ მასშტაბის აღიარება მოიპოვა. დღეს მთელმა მსოფლიომ კიდევ ერთხელ დაინახა, თუ რამდენად მნიშვნელოვანი წვლილი აქვს საქართველოს თანამედროვე მსოფლიოში. ჩვენ უმნიშვნელოვანესი შეხვედრები გავმართეთ აჭარის მთავრობის თავმჯდომარესთან. დარწმუნებული ვარ, ჩვენი თანამშრომლობა კიდევ უფრო მჭიდრო გახდება. Мы кидевер тхал виткви, ро Майамиши Пиапсис ყოველწლიურ დაჯილდოებაზე ბათუმის სტადიონმა მოიპოვა საჯარო ინფრასტრუქტურის საერთაშორისო ჯილდო, შემდეგი ღონისძიება კი უკვე გამართება სინგაპურში. Майამიდან რუსა შელია საუბრობდა.